ნაბოზვარმა კახა კალაძემ ჩემ მოადგილესო ქალაქის მერსო ბრძანება მივეციო ბაგებში სადაც ჩვენი კურიერები ჩვენი ახალგაზრდა თანამემამულეები იკრიბებიან რადგან ვითომ მოსასვენებელი გაუკეთოსო რა მოპირკეთესო კახა კალაძემ ჯობია ეს ნაბოზვარი უცხო ეს კომპანიები ვოლტი და რაღაცა რო არის რა კურიერული კომპანიები რა და ნაბოზვარმა თვითმარქვია უზურპირებულმა ხელისუფლებამ დააჯარიმოს ინვესტორი ეს ვოლტი და რაღაც კომპანია რო არის მეორე ეს რუსული კომპანიები ამათი დედა მოვთხან მე ამათი იმისთვის რომ შუა აზიელებს მადაიმემა რა ქვია პაკისტანელებმა და ინდოელებმა წაიღეს ქართველებისგან რა ეს თელი ეს ის რა ქვია დელივერი რაც კეთდება და საერთოდ რა ერთხელ მაინც გვეყოს ნამუსი ქართველებს და ჩვენ თანამემამულეებს თანაუგზნო ჩვენ ახალგაზრდა თაობის თუ ძველგაზრდობის კურიერებს და ხარი დაუჭიროთ და ბოიკოტი გამოუცხადოთ ამ ვოლტია თუ რაღაც სირიკო ბენდელიანითო და თუ ქართველი არ მიიტანს რეალურად ხო ქართველი არ იქნება მიმტანი სულ მინიმუმ 70% მაინც იყოს უნდა ქართველი უნდა იყოს ყველა ინვესტორმა ეს უნდა იცოდეს ამათი დედა ვატირე მე ამ უზურპირებული ხელისუფლების თო ხარში ამოუდგეთ ნუ გამოიძახებთ რა ან თუ გამოიძახებთ ნუ ინდოელს პაკისტანელს და სუნიან შუა აზიელებს რა ვიცი ყაზახებს და იმებს ნუ მიატაინებთ რა თქვენთან ყველა გამოძახება ქართველისა იყოს თო პირველ რიგში ქართველმა მოგიტანოთ და თანაუგზნოთ ჩვენ თანამემამულეებს თო თუ ხართ თავისუფალი ერი და თავისუფლება გვინდა ჩვენ უნდა ვიცოდეს თქვენი მოყვასის პატივისცემა და მოყვასისადმი თანადგომა თო და ამ ნაბოზვარ ხელისუფლებას უზურპირებულ თვითმარქვია ხელისუფლებას ვაიძულოთ რომ ინვესტორებმა 70% მაინც ქართველი იყოს რომელი ინვესტორი